ნიკა მელიას გირაო პატიმრობით შეეცვალა. მელია დღევანდელ პროცესზე დასწრებას არ აპირებდა, თუმცა იმის გამო, რომ გასულ ღამეს პოლიციამ ის ადმინისტრაციული წესით დააკავა, საქალაქო სასამართლოში დღეს მაინც მიიყვანეს. გალეროსხარის შუამდგომლობა დაკმაყოფილდეს, რაღაც ღონისძიება გირაო შეიცვალოს უფრო რაღაც ღონისძიებით ადმინისტრაციული. ნიკა მელიამ მოსამართლე ჟვანგირაძეს პროტესტის ნიშნად წყალი შეასხა. ამის შემდეგ პოლიტიკოსი სხდომათა დარბაზიდან გააწევეს. პროცესზე კი შესვენება გამოცხადდა. მომდევნო სამი წელიწადი დაგაკვირდებათ ჩინჩალაძე მურუსიძე, რამდენად მორჩილი იქნებით და ისე მიიღებთ გადაწყვეტილებას და ეს კაცი უნდა აძევებული ხარ სხდომის დარბაზიდან. მარიამ ლაშხის მიმართვის საფუძველზე თათია აფრიამაშვილს 12 დღიანი პატიმრობა შეუფარდეს. ჟურნალისტი ნათია გოქსაძე ორ თებერვალს გზის გადაკეტვისთვის 5000 ლარით დააჯარიმეს. გადაწყვეტილება სანქცირებულმა მოსამართლე ლელა ცაგარეიშვილმა გამოაცხადა. ბოლო ხუთ წელში სამუშაო ადგილზე 178 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 28 პირი მშენებლობაზე.